მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ეს არის ახალი გიორგი ჩელიძე TV და დღეს ჩვენ მეგობრებო გადავიღებთ MTA-ს Serious is the planet-ზე. და დღეს მეგობრებო აი ახლა მივდივართ რომ ვიყიდოთ ბინა, ორადგილიანი ბინის ყიდვას ვაპირებ, ახლა ფული მაქვს და უნდა ვიყიდო ახლა ორადგილიანი ბინა მოკლედ. და რა ვიცი, რა დიდი ხანია ვიდეო არ ჩამწერია, ვიფიქრე ჩავწერ მეთქითან ბარემ. ცაი ცხოვრება. ой, ბოდიში ის მეგობრებო, ცოტათი ლაგავს თა ვიდეო რომ აქვს. ხა მეგობრებო, მოკეთ ნახავთ ამ ბინას. სად არის 22-ო? ხო და ის რა ქვია? ნახოთ შიგნიდან უბრალოდ როგორია. მოკეთ კარგია, მომწონს. ვიყიდოთ. ხო, მაგას პრობლემა ხა სტახაში, როგორც სერვერზე განახლება, მე მგონი წინა ვიდეოებში გითხარით, თუ არ სტახაში განახლება და ადგილები სულ სამი ადგილი მქონდა. ერთი წამით. ხო, მოკეთ დავაკლებინე კიდე მეთქი არ ყოფნის. მე იმდიაბა. კეთ აქ ჩემი მეორე ბინაცა გვერდზევია და ახლო-ახლო იქნებიან რა ბინები მოკლედ. და კარგი იქნება. ასაკეთებ სამფეხას. ხო, როგორც გაჩვენებთ, აი ორი ადგილი ორი მანქანა მყავს და სულ სამი ადგილი მაქვს. ამიტომ გიგია ვიყიდოთ. 390 კი. ლოსანტოსი ორ ადგილიანი მორჩა. გეთ ამიერიდან ეს არის ჩემი სახლი. მაქვს 5 ადგილი. აი ეს მეგობრებო, უყურეთ ეს აქ იქნება ერთი ჩემი სახლი, აი. აი აქ 22 და მეორე კიდევ მაქვს აი წამით. აი კალაკა. ხო, მეორე კიდევ მაქვს აი აქ. აქ მაქვს სახლი, რომელი ნომერია აქ არის მე-4. ხო, მოკლედ კარგია. კარგით მეგობრებო, ვიდეო რომ ძალიან ცოტა ხნინი არ გამოვიდეს, ახლა მეგობრებო მოდით წავიდეთ. და მე ვარ მანქანაში შევათვალიოთ, ნახოთ რეები დგას. მანამდე ისაჭმელი შევჭამოთ. უი, არა, ბაგაჟნიკში არა. მე რე შეჭამკარტი ვიდე. ეს ასე მეგობრებო, მინდოდა რომ გადავიღო აქ ერთი ვიდეო მარშრუტებზე, მაგრამ ნუ ცოტა ხან ჯერ თავი მოვაბიდა ესები რომ გადავიღო. ხო, ეს მანქანა იცით ალბათ, თუ არა, თუ არა, და არა, ეს მანქანა არ ყავს დანახი, ეს მე მგონი არ მახსოვს. ეხა მეორადებთან მე და ცოტა ლაგავს. ეს მეგობრებო, კომპიუტერი ყველაზე მაგარი კომპიუტერის გალაკავს და აქ უნდა მინდა მაგარი სერიოზული ინტერნეტი რა. და ხალხ რა ვლადი ცოტა ლაგავს თავი ვიდეო რომ აქ ჩართული, მაგრამ არ შეიმჩნიოთ. ხო. ცოტა რა უნდა მეთქვა, კი თამახას განახლებაზე წაშლიან ახლა და დაბრუნებენ მოკეთ სალონიდან ფულს. ხო, თუ არ ის განახლებაში რა მანქანები იქნება, მე მაქვს ჩემ ახსა ვიდეო დადებული, ცოტა ისეთი გამოვიდა, მაგრამ ნახეთ რა მეგობრებო, მაინც იქ ვარ, მიხვდებით რა მანქანები დაემონტება, ეს იქნება ახალი Mercedes-ი, E-კლასი, G-კლასი, Lexus-ი, კიდე რა სახეები იყო მოკლედ. ხო, ეს მეორადები რა ვიცი, ზოგმა ის ზოგმა არ იცი, ზოგადად აქ არის მეორადები რა. ხო,
სხვა კონცეფტს დაიგივესენია. ხო, ფული მაქვს განახლებისთვის გამომზადებული ვარ ბანკში მაქვს 7 მილიონი. ხო, ახლა აგერ სახლი ვიყიდე, თორე კიდე 500.000 მქონდა, მაგრამ სახლი ვიყიდე მოკლედ. საჭმელი ეხლა შევჭამოთ, რომ არ მოკლედ. აა, გაცები, მეათეზე. ეს არ ჭირდება. არც ეს, ნუ აქედან არაფერი ჯერჯი არ ჭირდება, თუ ისეთი მაგან მანქანა უნდა ხის აი ნომერზე, მაგ შემთხვევაში შეიძლება სად დავკეტო კლარი და დავითხიო რა ისე, ისე არა. ხო, სერვერზე ახლა არის 260 კაცი. არა, ეს მანქანა არა. ნახოთ, ეს არის. ჩავიდეთ მეცხრე სართულზე. ხო, შემოდით მეგობრებო, აქ ქართველები ვართ. სამი მყავს ისენა ცნობი. ანუ აი აქ რო გავიცანით თონ სისტი პლანეტზე და ასევე ორი თამაშობს ჩემი მეგობარი კლასელი მოკეთე ესე ვთქვათ. თამაშობენ კიდე ორი და რა ვიცი, შემოდით გავერთობით. შევხვდეთ, არანაირი პრობლემა არ მაქვს. ოღონდ GT არის. მაგარია. ნუ არის ხოლმე რა ხანდახან კარგი მანქანები. ამიჭედა. ვიდეოს რა არის, მეგობრებო, თითქოს საერთოდ არ მჭიდავს. მყავს და ვიდეოს და არის ხოლმე რა. მე მყავდა ეს GTR-ი, რომ მითხოვდეთ, აზე რო იყო, გავყიდა ესეთი. ნუ ეს ზუსტად ესეთი არ იყო, მაგრამ ის რომ აღარ იყო. მაგრამ ნუ რა. ვითხას ვიკატავე, ძალიან კარგი მანქანა, 6 მილიონამდე მანქანას ვეძებ, ძალიან კარგი მანქანა, სწრაფია. და ეგეთი რა, აი ეს ოშკაიენი. ასე სთავაზობდნენ, მაგრამ არ ვიყიდე რატომღაც. ოც გარბენებს ამკლავს ახალია თითქმის სულ. ეს კარგი ვარიანტია. შემიძლია. აი ბოთში მიკროფონს შევეხედა თუ რამე თხმა იყო. ბოდიში. ხო, ასაცეც საინტერესო არაფერია. არა, უბრალოდ არის ხოლმე ხანდახან ღამე მართალია უფრო, მაგრამ არის ხოლმე ეს საინტერესო მანქანებიც. ხო, ანუ თუ შემოყვათ მეგობრებო სერვერზე, მე მაქვს კლანი, ჩემი კლანი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ კლანში ვარ მოკლედ ბანდაში ესე ვთქვათ და უპრობლემო ჩემზეა მიგიყოთ. მართალია ცოტა ახლებს არ თარიღებენ, მაგრამ ჩემი მეგობარია კლანის მთავარი და დავეჩალჩები და მიგიღებთ რა. ვა, ესე არის. ნაკლებად Skype პონტია პრინციპში, რო ვთქვათ, ნომრებზე არაფერი, მაგრამ როგორც მანქანები, ესე აბი და კარგი მანქანებია. ეს კარგი, მაგრამ მე არ ვიყიდი ამ შემთხვევაში. તો ანუ ეხლა რო განახლებს სულ არ ვაგროვებდე, ვიყიდი რაღაც მაგას, რაიმე საერთ შავ ფერარის, რომელიც ლამაზია. რა დისკებზეა. ხო, ანუ აქ თუ არ იცოდით Ferrari-ს და კიდევ აი წიროთეთრი Mercedes-ს ეხლა აი გაჩვენეთ, ვერ ეხდება ტყვიში აი ენსო დააწვევით, უყურეთ რაღაც ეხდება ესე კრიშა რა. ასევე აქ აი ამ Mercedes-ს რაღაც ჩავდები, არ გაჩვენეთ, მაგრამ აი ამ Mercedes-საც ზუსტად ეგრეა. მე მგონი ეს ორი მანქანა სერვერზე, რომელსაც ესე სახურავი ეხდება რა. ხო, არის რაღაცეები. განახლებაზე ერთი სული ვაქროს, რა თქვა, ძალიან აგვიანებენ ერთალია განახლებას, მაგრამ იგეგმება საახალწლოს მოკლედ 20-ში, 29-ში, შეიძლება 31-ში, ან პირველში, არ ვიცი უკეთ როდის იქნება. საახალწლოდ ეგრეა დაგეგმილი და აუცილებლად დავითრევით რამე კარგ მანქანას. და ასევე აუცილებლად მანქანის დათრევის დროს, რა თქმა უნდა, ვიდეო იქნება, როგორ კიბულობ და ასე შემდეგ. თუ გაიტეს რომელ მანქანას ვყიდლობ, მე ვყიდლობ Mercedes 603S, მაგრამ თუ არ იცით რომელია, ან დაგუგლეთ, ან ჩემი ვიდეო ნახეთ. ხო, ის ვიდეო ნახეთ, სადაც განახლების მანქანას გაჩვენებთ და იქ თქვი რა, რომელი მანქანის ყიდვა მინდოდა. ოცთელი Mercedes-ო კაცი. ასე მეგობრებო, დაწერეთ
შევიძლია გადავლო ხოლმე ვიდეოები ჩემს ძმასთან ერთად, ის მომეხმარება გადაღებაში და ერთად გადავიღებ ხოლმე განავალ კომპიუტერზე, კერძო კომპიუტერზე, მაგრამ ისიც ჩემ გვერდით იქნება, თუ გაგისწორდებათ ჩემსთან გაგისწორდეთ, გაასწორებთ. ხო, არა, აქ არაფერი არის. უი, რას დამეწვა. ხო, აბა ვნახოთ რა მესტი. ხო, არ არის ესვა. აბა ეს ცუ მეგობრებო, წამსჯერეს. არა, აი ამის ფასი მაინტერესებს ერთხელ რა. აბა ეს რენჯორ, ესვა სცენი მაინტერესებს. არის უბრალოდ წეანერთმა მითხრა და მაინტერესებს, ანუ აი სამია ტყილის და შევადარებ რა. მაგამდე სანამ მოგწეს, მანამდე როგორ რეპორტი შეიძლება ჩავეკეცა ატომღაც. რომ და არა ეს ამ იმდება უბრალოდ იშვიათია ხოლმე საერთოდ ეს მანქანა. ეს არაფერი არ არის სამეგობრო საინტერესო. ასევე დღეს პარასკევი, აუდიოს დღეს ავტვირთავ, მაგრამ რა ქვია, ვესტები რომ დღეს კიდევ დღეს ახვალ ერთ ვიდეოს ჩავწერო. დღეს თუ ჩავწერე ვიდეოს, ალბათ უმეტეს შემთხვევაში ხვალ დავდებ და თუ ხვალ ჩავწერე, ხო ისაც ხვალ დავდებ, იმიტომ რომ დღეს რა ვიცი, ნახოთ რა მოკლედ მეგობრებო, როგორ იქნება. ნუ კარგი მეგობრებო, გავიდეთ, აზია რა, ქარაფერი საინტერესო არ არის. ყველა ხარჯავს დროს. რა თქმა უნდა, გავწერებ, თუ არ მეერნება, მაგრამ აი იცოს ახლა და გამოა. არ გინდა, ჩაი იცოს კარგად. ეს ლაგები მეგობრებო, ყველას გიქნებათ, ამიტომ თავიდან გავხდეთ ეს არ კომენტარებში არ დაიწყო ბანზი კომპიუტერი გაქვს და მაგის გამო. სუპაგარი კომპიუტერი არ მაქვს, მაგრამ ესეთი კომპიუტერი მაქვს, რომ აი ამას გაქაჩავს ბაღდად და როდ სერვერის ბრალია, კიდე ოპტიმიზაცია ნელა ვითარდება და ასე შემდეგ. კარგით მეგობრებო, მოკლედ ამით სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუშევათ და ლაიქეთ, გამოიწეს ჩემი არხი და დააკომენტარეთ სიამოვნებით, წავკითხავ კომენტარებს. მე კი დაგემთხვევით მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.